შეხვედრა რომელიც ავად უკვე დაწერა. დავით გაგვა სამშობიერო სახლიდან. რა ტიპი შეხვედრა იყო? რაზე ისაუბრეთ? პერსპექტივებზე სამედიცინო სფეროში საუბრეს. ძალიან საინტერესო მოხსენება გააკეთეს. მართალია ჯანდაცვის მინისტრის საპატიო მიზეზი გამო არ იყო, მაგრამ სხვა მინისტრებმა ვერ საინტერესო რამ გითხრეს. ბატონო, რუსულ ფორფთან საუბრისას გუშინ ბატონო. რუსულ ფორფთან თქვენ ინტერვიუ გამოქვეყნდა გუშინ, სადაც თქვენ საუბრობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის თქვენი კონკურენტი. გუშინდელი აქციის შემდეგ თუ შეიცვალეთ აზრი და დამოკიდებულება. რომ გამოვამითხარი ხო? ბატონო, ქართული ჟურნალისტები შეკითხავს, რადგან არასდროს არ პასუხობთ ხოლმე. ბატონო, რატომ არ პასუხობთ ქართული ჟურნალისტების შეკითხვებს? ბატონო, რა საკითხთან დაკავშირებით შეკითხეთ? ბატონო, ექსკლუზიურად ინფოცხრისტის თუ შეიძლება. მოჩ ხალხი გადამაგებინე. გასენ დაკავშირებით ქონდა შეხვედრა? ჯანდაცვის თუ? ბატონო, გასენ დაკავშირებით ქონდა შეხვედრა? ყველაფერთან, რაც სამედიცინო რეფორმებს შეეხება და ძალიან ამომწურავად ყველა მომხსენებელმა. გამარჯობა. გეხოთ. ჩვენ აგრძელებთ ისე ოღონდ, რატომ რესტორანი? ბატონო, ვიგის სულ? თუ ვინმე მეტყვის ერთ არგუმენტს, რატომ არა, მაშინ ვისაუბრებდი ამ თემაზე. სიმართლე გითხრათ, რომ გითხრათ, მე ლოკაციას არ ვანიჭებ დიდ მნიშვნელობას, მთავარია შინაარსი, რაზეც საუბრობ. საუბრობ პრობლემებზე და ამ პრობლემებზე. წინასაარჩევნო დაპირებებით უფრო. ალაფურშეთის ფონზე? ალაფუშეტი არის შემადგენელი ნაწილი, არავის არ აუკრძალია. ეს თუ ეს არის კანონმდებლობით გათვალისწინებული, თუ ეს არის ლეგალური პარტიული ხარჯებით, ამის პრობლემა საერთოდ არ არსებობს. ასე რომ მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, პარტიის ხარჯებით არის. ასე რომ პრობლემა ამაში არ მდგომარეობს. პრობლემა მდგომარეობს იმ საკითხების მოგვარებაში, რა საკითხებზე ჩვენ საუბრობთ.